ბურჯანის მუნიციპალიტეტის სოფელ შაშიანის მოსახლეობას ასმანეთის წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოს ადგილობრივების თქმით ონკანებზე, რომლებითაც სოფლის მოსახლეობის უმრავლესობა სარდებლობს წყალი ორ სამკვირაში ერთხელ თითო საათით მოედინება. შაშიანელები ამბობენ, რომ სასმელი წყლის სისტემის არეაბილიტაციოდ ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხები ყოველწლიურად იხარჯება, თუმცა პრობლემა ისევ მოუგვარებელია. قال يا راقوك تلي كويربيز ويسا غرمي ومارتت فان شويني باتروني يا ربي ناراري تلي زابخول يام دغشي وارد خان زيبي دان ويزي ديبيت خان كوي دان ويزي ديبيت ميتون قاد مويد اتخا تانخبي غاك اتتا تخليس سيستيما ماكرام غاك اتبا سراس اتزاخيا نارويد كويرا شي اتخل شي دلبا مويدس اتنا خواري ساتي توزا متي ام اوتانيز اتخلبشي توتي سوي مارشام وارداش سوامسات خلبشي تخليس ديبيت ما საუძრად მოიკლო ფაქტურად ზედაპირული დინებები ხებებში აღარ იყო ხოლმე შეფქოში და წყალით მარაგდებოდა სათავე ნაგებობები რომელიც შესაბამისად გამოიწვია მოსახლეობის წყლით მომარაგების შეზღუდვა და უფრო მეტი მკაცრი გრაფიკის დაწესება